მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ისევ თქვენთან ვარ, ისევ ახალი ამოცანებით. დღეს რამდენიმე საინტერესო და ტვინის გასავარჯიშებელი ამოცანა მოგიმზადეს. შემიძლია ვთქვა, რომ ისინი თქვენ დაგაფიქრებთ და რომ იტყვიან ჩიხში მოგაქცევთ. წინა ვიდეოს ბონუს ამოცანაში ჰქონდა სურათი, სადაც სამი სანტა იყო გამოსახული. მათ შორის უნდა ამოგვეცნო ქურდი. როგორც უმრავლესობა თქვენთაგანმა დაწერა, ქურდი შუაში მყოფი სანტაა. მას არაცვია ისე, როგორც სანტა შეეფერება. მოგეხსენებათ, სანტა ჯინსებით და სპორტული ფეხსაცმელებით არ იმოსება. აქ ასევე ადვილად შესამჩნევია დანარჩენი ორი სანტასაგან მიმართული მზერა მის მიმართ, ანუ დამნაშავის მიმართ. მათი მზერითაც უნდა მივხვდეთ, რომ სწორედ შუაში მყოფია ქურდი. ეს რაც შეეხებოდა წინა ბონუს ამოცანის პასუხს. ახლა კი, როგორც წესი, გთხოვთ არ დაგავიწყდეთ დალაიქება, რომელიც დიდ ძალისხმევას არ მოითხოვს, და დროა გადავიდეთ მთავარზე. მაშასე, ამოცანა ნომერი პირველი. თქვენ მოგიტაცათ შეშლილმა პროფესორმა და გამოგამწყვიათ სარდაფში. მას თქვენ თავისი ექსპერიმენტებისათვის ჭირდებით. თქვენ როგორმე თავი უნდა დააღწიოთ ამ სარდაფს? წინააღმდეგ შემთხვევაში არავინ იცის შეშლილი პროფესორი რას დაგიშავებს. როდესაც მან სარდაფი დატოვა, თქვენ სწრაფად დაიწყეთ გადარჩენაზე ფიქრი. სარდაფში სამი გასასვლელია, მათგან მხოლოდ ერთი გაძლევთ გადარჩენის შანსს. თქვენ თანმიმდევრობით გააღეთ ყველა კარი. პირველ კარს უკან დაინახეთ გაუვალი ჯუნგლების საშინელი ქვეწარმავლებით და შხამიანი მწერებით სავსე. მეორე კარს უკან გაყინული ტბაა და ტბის ირგვლივ თოვლით დაფარული უკაცრიელი ტრამალები. აქედან გასული ადამიანი მოსახლეობამდე მისვლას ვერ მოასწრებს, მალევე გაიყინება. მესამე კარს უკან კი ცეცხლის ფრქვეველი დინოზავრი მოსჩანს, რომელიც თავისი ცეცხლით მაშინვე დაგწვავთ. თქვენი აზრით, რომელი კარიდან გასვლა უნდა აირჩიოთ, რომ გადარჩენის მეტი შანსი ჰქონდეთ? ესე იგი, პირველი კარიდან გასვლა ცუდი გადაწყვეტილება იქნებოდა, რადგან ვიცით, ჯუნგლები, რომელიც საშინელი არსებებითაა სავსე, ძალიან დიდ ტერიტორიაზე ვრცელდება და რთულია დასახლებულ პუნქტამდე მიღწევა. მეორე კარში მეტი შანსია, რომ გაიყინოთ. მესამე კარში, როგორც ვთქვით, ცეცხლის მფრქვეველი დინოზავრი მოსჩანს. ამ შემთხვევაში ამოცანის ავტორი თავიდანვე ჩვენს გაცურებას ცდილობს. ჯერ ერთი, დინოზავრები ცეცხლს არ უშვებენ, და მეორეც, ისინი უკვე აღარ არსებობენ. ეს უბრალოდ მირაჟია და ის თქვენ გეჩვენებათ. უნდა აირჩიოთ სწორედ ეს კარი, უნებელი რომ დარჩეთ. ნომერი 2. ორი ძმა, მარკი და ჯეიმსი, თამაშობდნენ ბნელ და მტვერი სავსე სხვენზე. ისინი ახალ-ახალ ოინებს იგონებდნენ გასართობას. მათ ბუშტი აირით გაბერეს და ზემოთ აუშვეს. ბუშტი ჭერამდე ავიდა. მარკმა ჯეიმს უთხრა: მოდი გავეჯიბროთ, რომელი მიწვდება პირველი ბუშტსო. ისინი სხვადასხვა საგნებზე ავიდნენ. მოულოდნელად მათ ერთდროულად ფეხი დაუცდათ და ჩამოვარდნენ. მარკს სახე მთლიანად მტვრით დაეფარა, ჯეიმსის სახე კი სუფთა დარჩა. სისუფთავე მათ ორივეს ძალიან უყვარდათ. ამის მიუხედავად, პირველად ჯეიმსმა გადაწყვიტა სახის დაბანა, მარკი კი არ ჩქარობდა. თქვენი აზრით, რატომ მოხდა ისე, რომ პირველად ჯეიმსმა გადაწყვიტა სახის დაბანა, რომლის სახეც ფაქტიურად სუფთა იყო, მარკმა კი, რომელიც მტვრით იყო მოსრული, დაბანისაგან თავი შეიკავა? ჯეიმსმა ძმის სახეზე მტვერი და ჭუჭი დაინახა. მან იფიქრა, რომ ისიც ასეთი ჭუჭიანი იყო. მისი სწრაფი რეაქცია, რომ მაშინვე დაებანა, სწორედ ეს ფაქტი იყო. მარკმა კი იმიტომ არიჩქარა, რომ მისი ძმა სახეზე სუფთა იყო. მასაც ისეთივე სუფთა ეგონა თავი, როგორიც ძმა იყო. ისინი ბავშვები იყვნენ და ბავშვებს მსგავსი საქციელი ხშირად ახასიათებს. ნომერი 3. თქვენ მიდიოდით უცხო გზაზე. საკმაო მანძილი გაიარეთ და ძალიან დაიღალეთ. გაიხედ გამოიხედეთ და იქვე ერთი მიტოვებული სახლი დაინახეთ. რადგან სახლი ცარიელი იყო, გადაწყვიტეთ, რომ არაფერს არ დააშავებთ, თუ დასასვენებლად ამ სახლში შეიარეთ. თქვენ შეხვედით ამ სახლში და დათვალიერებისას დაინახეთ ორი ლამპა. რადგან უკვე მოსაღამოვებული იყო, აუცილებელი იყო განათებისათვის ზრუნვა. იქ არსებულ ლამპებზე წარწერები იყო. პირველზე ეწერა გაზის, მეორეზე კი ბენზინის. რას აანთებდით პირველ რიგში,
უსაფრთხოდ რომ ყოფილიყავით. პირველად რასაკვირველია, ასანთი ან სანთებელა უნდა ამთოთ. ამის შემდეგ კი უნდა გადაწყვიტოთ, რომელი ლამპის ანთება შობს. ნომერი 4. გვაქვს სასწორი, ძველებული სასწორი, ორფინიანი, ანუ ჯამებიანი სასწორი. გვაქვს ორი სხვადასხვა ასაწონი საგანი. ერთი არის ჩვეულებრივი ქვა, რომელიც 1 კილოგრამს იწონის, მეორე კი საკმაო მოცულობის ბუმბულებით გამოტენილი ბალიში, რომელიც ასევე 1 კილოგრამს იწონის. თქვენი აზრით, თუ ამ საგნებს ავიღებ და სასწორის სხვადასხვა პინაზე, ანუ ჯამებზე დავდეთ, რომელ მხარეზე გადაიხრება სასწორი? ქვის მხარეს თუ ბალიშის მხარეს? სასწორის პინები გათანაბრდება. რადგან ბალიშის მოცულობა საკმაოდ დიდია ქვის მოცულობაზე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ სასწორი რომელიმე მხარეზე გადაიხრება. ნომერი 5. მისი დახმარებით უამრავი საკმის გაკეთება შეიძლება. მას ადამიანის დამხმარეც შეიძლება უწოდოთ. როგორც ადამიანები განსხვავდება კანის ფერით, ისიც სხვადასხვა ფერითაა შემოსილი. მასაც 5 თითი აქვს, ისევე როგორც ადამიანს. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანს ბევრ რამეში ეხმარება, ამ 5 თითით არაფრის აღება არ შეუძლია დამოუკიდებლად. რა არის? ეს არის ხელთათმანი, მოკლედ და კონკრეტულად. ნომერი 6. ჯონი დაიჭირა ბოროტმა მანიაკმა და ჩააგდო 6 მეტრის სიმაღლის ორმოში. ცოტა ხნის შემდეგ ამავე მანიაკმა ჯონს შეატყობინა, რომ ორმო მალე წყლით გაივსება. ჯონი შეშფოთდა, მან ცურვა არ იცოდა. თუ კი რაიმეს არ მოიმოქმედებდა, აუცილებლად დაახრჩობდა წყალი. მან ორმო კარგად დაათვალიერა და ბნელ კუთხეებში სხვადასხვა საგნები აღმოაჩინა. აქ იყო 2 მეტრის სიგრძის თოკი, 1 მეტრის სიმაღლის ხის კასრი და ასევე 1 მეტრის სიმაღლის მეტალის სეიფი. ჯონის სიმაღლე 180 სანტიმეტრია. როგორ ფიქრობთ, ამ საგნების გამოყენებით შეძლებს ჯონი ამ ორმოდან თავის დაღწევას? ჯონი უბრალოდ ხის კასს უნდა მოეჭიდოს, სანამ წყალი ორმოს ავსებას დაიწყებს. კასრი ატივტივდება და ორმოს ზედაპირზე აიყვანს მანიაკის ტყვე ჯონს. ამ ხერხით ის გადარჩება. მეგობრებო, სანამ ტრადიციულ ბონუს ამოცანას შემოგთავაზებთ, მინდა გითხრათ, რომ ჩემს ახალ არხზე, რომელზეც ოდნავ განსხვავებულ ამოცანებს ვდებ, დავამატე ახალი ვიდეო. ვიდეოს აღწერაში დავტოვებ ამ ვიდეოს ლინკს და ძალიან გთხოვთ, გადადით ამ ლინკზე და უყურეთ ვიდეოს. იქ დაგვხვდებათ ახალი ასოციაციები და რებუსები. ისინი ყველა ჩემი მოფიქრებულია და არა თარგმნილი. ეს კი ჩვენთვის საყვარელი ბონუს ამოცანა. კარგად დააკვირდით სურათს, იმჟელეთ, განიხილეთ ყველა დეტალი და ამის შემდეგ დაწერეთ თქვენი ვერსია კომენტარის სახით. ისევ და ისევ გთხოვთ ვიდეოს მოწონებას, რომელიც თქვენგან მხოლოდ მარტივ ხელის მოძრაობას მოითხოვს, ჩვენთვის კი ძალიან მნიშვნელოვანია. არ დაგავიწყოთ ახალ აღზე ახალი ვიდეოს აყოლებლად გადასვლა. ლინკი ამ ვიდეოს აღწერაში და პირველ კომენტარშია. გემშვიდობებით ახალ ვიდეომდე. ნახვამდის.